დაბრუნდი ჩვენს პირდაპირ ეთერში ვარ. ძალიან დიდი მადლობა გიგი ვანდერს არჩეულებრივი მუსიკალური ნომერის შემოგთავაზა მან. ჩვენი გადაცემა კი გრძელდება უკვე სულ სხვა თემატიკით. მუსიკას ხვინო როგორ უხდება ირაკლი შენ უკეთ იცი ვიდრე მე. 2014 წლიდან საქართველოს მთავრობის მხარდაჭერით მიმდინარეობს საქართველოს ეროვნული მუზეუმისა და ღვინის ეროვნული სააგენტოს ერთობლივი პროექტი, რომელიც ქართული ვაზისა და ღვინის კულტურის კვლევას ეხება. სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებ ჩვენი შუადღის მომდევნო სტუმრებთან ერთად. ბატონი მინდია ჭაობაძე, ექსპედიციის ხელმძღვანელი და წარადგინა მოგესალმები და ბატონი დავით მაღრაძე, ღვინის ეროვნული სააგენტოს დირექტორი. მადლობა მოგზაურობისთვის. 2014 წელი, როგორც უკვე ვთქვით, გასულ წელს დაიწყო აღნიშნული პროექტი და აი ამ პერიოდის განმავლობაში ყველაზე მნიშვნელოვანი სიახლეები აღმოჩენები აქედან დაიწყოთ თუ შეიძლება და შემდეგ უკვე მთლიანად მოვიხილოთ ეს პროექტი რასაც მოიცავს. ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ ეს პროექტი ისე ბატონი დავითის და მათი დამსახურებადი ორგანიზაციის დამსახურებაა, რომ მოკლედ ესეთია, რომ არქეოლოგიური გათხრები მანამდე მიმდინარეობდა, მაგრამ მე რაღაცა ფინანსური მხარდაჭერა ჭირდება ყოველთვის რაღაც გარკვეულ სამუშაოებს. ამდენად ძალიან კარგ ალღაზე აღმოუჩნდით არქეოლოგები, იმიტომ რომ ჩვენი ინტერესები გადაიკვეთა არქეოლოგების, ანუ მე ვარ საქართველოს ეროვნული მუზეუმის წარმომადგენელი და გადაიკვეთა ღვინის ეროვნული სააგენტოს ინტერესი. და რა ყველაზე მნიშვნელოვანია, აქ არიან ჩართული უცხოელები, ხო, საერთაშორისო ორგანიზაციები, რომლებიც კიდევ ერთხელ მკაფიოდ დაადასტურებენ და დააფიქსირებენ იქ საზღვარგარეთ, რომ ჩვენ ვართ ღვინის ქვეყანა და ჩვენი ტრადიციები არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენთან დაიწყო, ხო? და ბატონ დავით, აი ყველაფრის მნიშვნელობაზე მინდა გითხრათ, როგორც ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე. თავმჯდომარე არ გახლავართ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში წარმომადგენელი კი ბატონო, დიდი მადლობა მოწვევისათვის და ინტერესისათვის, რაც მთავარი ამ თემისადმი. მოგეხსენებათ, რომ საქართველოსათვის მეღვინეობა, მევენახეობა მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ეს არ არის მარტო სოფლის მეურნეობის დარგები, ეს უფრო მეტი არის ქართველი ხალხის ისტორიისათვის, მათი თვითყოდებადებისა და თავისებური, ასე ვთქვათ, კულტურის შექმნის თვალსაზრისით. და პლუს აქედან გამომდინარე, ჩვენ როგორც ღვინის ეროვნული სააგენტოს გაგვაჩნია ჩვენი მოვალეობანი, რაც გულისხმობს ქართული ღვინის გატანას მსოფლიო ბაზარზე, მის ცნობადობის ამაღლებას და ზუსტად აქ წარმოიშვა ეს იდეა, რომ გაგვეერთიანებინა ერთმანეთთან ის, ასე ვთქვათ, სახელმწიფო პოლიტიკა, რაც ჩვენი ღვინის პოპულარიზაციას ჭირდება და ამისათვის მოგვეწვია სხვადასხვა დარგის სპეციალისტები, ანუ გაგვეკეთებია, ასე ვთქვათ, კომპლექსური, მრავალდისციპლინარული პროექტი, რომელშიც მთავარ როლს, რა თქმა უნდა, საქართველოს ეროვნული მუზეუმი თამაშობს, ასრულებს და პლუს მოვიწვიეთ პროექტის შემსრულებლად მსოფლიოს წამყვანი მეცნიერები, წამყვანი უნივერსიტეტის მეცნიერები, მე ჩამოთვლათ შემიძლია, აქ არის პენსილვანიის უნივერსიტეტი, აქ არის კანადის ტორონტოს უნივერსიტეტი, აქ არის მილანის უნივერსიტეტი, მონპელიეს ინსტიტუტი საფრანგეთიდან და ასევე აგრონომიული კვლევების ეროვნული ინსტიტუტი, რაც საფრანგეთში კვლევებს იღებს და კოპენჰაგენის უნივერსიტეტი, ვისმაის უნივერსიტეტი, ისრაელიდან, ანუ საკმაოდ დიდი ფართო წარმომადგენლობა, მათ შორის ერთ-ერთი ტორონტოს უნივერსიტეტის პროფესორი არქეოლოგი ამ მიმდინარე გათხრებს მონაწილეობას იღებდა 2 კვირის განმავლობაში ჩვენთან იყო და ზუსტად მიზანი ის არის, რაც თქვენ ბრძანეთ, რომ ის ჩვენი, ასე ვთქვათ, მონაპოვარი, ან ჩვენი ისტორია, ჩვენი ეს ტრადიცია, რაც ეხება ვაზის და ღვინის, როგორც საქართველოში, ასევე კიდევ ერთხელ იქნოს ხარგასმოდა მიწოდებული ქართველებისათვის, ასევე თანდათანობით მსოფლიოს ყურადღების ცენტრში. ალბათ გამოიცემა კიდევაც პუბლიკაციები, ბატონ დავით, თუნდაც აი National Geographic-ს მე მოვკარიყული, რომ ასეთი ძალიან თვითონ პიროვნება, რომელმაც ეს გააკეთა, როგორც National Geographic მნიშვნელოვანი, ასევე თვითონ პიროვნება პოლ სალოპეკი გახლავთ თვითონ ისეთი, ასე ვთქვათ, ცნობილი პიროვნება, რომელიც უნიკალურ პროექტს ახორციელებს, ის იმეორებს გზას პირველი ჰუმანოიდების აფრიკიდან სამხრეთ ამერიკამდე და ამ გზას ის ფეხით გადის და მის თვალსაჩინოში მოხვედრილი საქართველოს თემა თავისი მეღვინეობით
განაპირობა იმან, რაც მას დახვდა, როდესაც საქართველოში შემოვიდა და მან აქ რამდენიმე პერიოდში, მოკლე პერიოდში ყოფნისას იგრძნო თუ რა მნიშვნელოვანია ქართველებისათვის და საქართველოსათვის. ბუნებრივად ძალიან რთულია, როდესაც ამხელა ტრადიცია აქვს ქვეყანას, ღვინის და ზოგადად ვაზის ჯიშების, რომ შეისწავლო ფუნდამენტურად და მე ვიცი, რომ კვლევა რამდენიმე მიმართულებით მიმდინარეობს. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს არის არქეოლოგიური გათხრები, ანუ მოპოვება რაღაცა გარკვეული ინფორმაციის. შემდეგი ეტაპია უკვე მისი დამუშავება და ამოხსნა. ანუ რა ხდებოდა მაშინ, უნდა გავიგოთ, ეს არის პალეოკლიმატი უნდა აღდგეს, რა პირობები იყო მაშინ 8000 წლის წინ. როგორ ცხოვრობდა ხალხი, რა მეურნეობის სახე ჰქონდა და ასე შემდეგ. ანუ რა სახით, რა ხერხებით რა ხერხებით ცდილობდა მოეყვანა თქვა მოსავალი და გაამჯობესებინა თავისი ყოფა. ამ ყველაფერს ჩვენ მოვიპოვებთ არქეოლოგიურ გათხრებ გაძლევს მაგის საშუალებას, მაგრამ უკან დგას ჩვენ უკან უკვე დგას სპეციალისტები. ესენი არის პალეონოლოგები, პალეობოტანიკოსები, პალეოზოოლოგები, გენეტიკოსები, ფიზიკოსები, ქიმიკოსები. ერთ-ერთი ყველაზე სასიხარულო და ძალიან სასიამოვნოა პირადად ჩემთვის, რომ გვერდში მიდგანა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები. რომლებიც უკვე რამდენიმე წელია თანამშრომლობენ ჩვენთან და უკვე მესამე კამპანიაში მიიღეს მონაწილეობა ამ პროექტის ფარგლებში. დიახ, საინტერესო ქვემო ქართლის არქეოლოგიური გათხრები და იქ სწავლის შედეგები და აღმოჩენები. ხო, რა თქმა უნდა, ეს თავისთავად ის რეგიონია, სადაც მოხდა პირველი ნეოლითიზაცია, ანუ პირველი კვიდრი დასახლებები შეიქმნა, სადაც სწორედ მოხდა კულტურული მცენარეების პირველი გავრცელება და ცხოველთა მოშინაურება, ანუ ისე ცხოვრება, პასტორალური ცხოვრება დაიწყო ადამიანმა მაშინ უკვე დაჯდა და ეწევა ჩვეულებრივ სოფლის ცხოვრებას. და ერთ-ერთი შემადგენელია ეს ღვინო, რომელიც არის ალბათ ერთ-ერთი მიღწევანი დროინდელი რაღაცა ნოვაცია და დიდი ისეთი. და ისწორედ ამას ვიკვლევთ ახლა, ეს არის ჩვენი მიზანი, რომ ამ პროექტის ერთ-ერთი საერთაშორისო გამოხმაურება, რამდენად თუ გასაგებია სტატია, ძალიან მნიშვნელოვანი და მთელ მსოფლიომ გაიგო, რა თქმა უნდა, მაგრამ ასე სხვა გამოხმაურებები თუ არიან დაინტერესებული თქვა სხვა ბეჭდური მედია და სამეცნიერო წრეები. როგორც ყოველთვის თან ახლავს ხოლმე ამ ყოველდღიურ პრობლემის მუშაობა, დიახ. ბატონო, თვითონ ინტერესი მე იქ უნივერსიტეტები, რომელიც ჩამოთვალეთ, თვითონ ინტერესი ასეთი უნივერსიტეტებისა, ზუსტად ეს არის იმის გარანტია, რომ და ის პროდუქტი, რომელიც ერთობლივად უნდა შეიქმნას ქართველი და უცხოელი მეცნიერების ერთად თანამშრომლობის შედეგად, იქნება ის პუბლიკაციები, რომელიც ამ პროექტის შედეგებზე იქნება გამოქვეყნებული. ერთ-ერთი აი ესეთი ახლა სულ რამდენიმე დღის უკან მივიღეთ დადასტურება, რომ პროექტის ფარგლებში გაკეთებული თანამედროვე ვაზის დნმ-ის კვლევა ვაზის ქართულ ჯიშების მონაწილეობით ერთ-ერთმა ჟურნალმა მიიღო და ის უკვე ამ დღეებში ონლაინ ვერსიით გამოვა. დაგეგმილია რამდენიმე პუბლიკაცია სხვადასხვა მიმართულებით, თანაავტორობით, რა თქმა უნდა, უცხოელ მეცნიერებთან ერთად და ყველა გამოქვეყნდება მაღალ რეიტინგულ ჟურნალებში, რაც მათ ასე ვთქვათ ცნობადობას ამაღლებს და ასე ვთქვათ ხარისხსაც სამეცნიერო სფეროებში, სამეცნიერო წრეებში მოქცევის ხარისხი არის მაღალი. ზუსტად ეს იყო ასეთი საერთაშორისო თანამშრომლობის მიზანი, რომ ჩვენ გვქონებოდა ბოლმა იმ თანამედროვე ევროპულ ლაბორატორიებთან, ევროპულ ინსტიტუტებთან და ერთობლივად შეგვექმნა ეს პროდუქტი, რასაც ვაზისა და ღვინის კულტურის კვლევა ქვია. დავიწყეთ ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე, უბრალოდ დაიწყეს ადრე და ჩვენ ვცდილობთ, რომ ცოტა რაღაც შევმართოთ. ბუნებრივად დიდი პასუხისმგებლობაა, რომ ამხელა ტრადიცია აქვს და ამხელა ისტორია 8000 წლოვანი კულტურა, თუმცა ასევე უნდა ითქვას, რომ დიდი ინტერესი გამოიჩინა ბოლო პერიოდში, როდესაც იუნესკომ აღიარა ქართული ქვევრში ღვინის დაყენების ტექნოლოგია და ძალიან ბევრი პროექტის დაიგეგმა ამასთან მიმართებაში, რომ უფრო საერთაშორისო მასშტაბი შეიძინოს და კიდევ უფრო მეტმა ადამიანმა გაიგოს. ასე საუბრის
ბოლოს მინდა გკითხოთ ჩვენ სამ ეთერ შემოვიდოდით ორი სიტყვით ვისაუბრეთ და ძალიან მნიშვნელოვანია რომ აქტიურად აყენებენ ოჯახში ღვინოს და ოჯახური ტიპის მარნები არის თითქმის ყველა ოჯახში თბილისშიც კი ცდილობენ რომ ყურძენი და საკუთარ ავტოფარებში თუნდაც ძალიან მისასალმებელია და ძალიან კარგი ტრადიციაა მაგრამ და გკითხოთ რამდენად ხარისხიანი პროდუქცია მიეწოდება დღეს თუნდაც ოჯახში ხდება ტრადიციული ღვინის დაყენება მე ზოგადად ჩემ როგორც ღვინის საგანმანათლებლო შემიძლია თქვა რომ ზოგადად ღვინის ხარისხი იმატებს საქართველოში ეს შეეხება მის ყველა სექტორს რაც შეეხება ახლა კერძოდ ოჯახის ღვინოს აქ არის სხვადასხვა დონისა და სხვადასხვა ტიპის ოჯახის ღვინოები არის რომლებმაც ოჯახური მეურნეობია ასე ვთქვათ კომერციული თვალსაზრისით მიმართეს და იქიდან ასე ვთქვათ აწარმოებენ ღვინოს გასაყიდად არის უბრალო ისეთი ადამიანები რომლებიც ღვინოს თავისი სიამოვნებისათვის აყენებენ თავის მეგობრებთან და ახლობლებთან დასალევად და ნუ ყველა თავის ამის ქმნის ქვეყანაში ასე მნიშვნელოვანია რომ დიახ უმაღლეს სასწავლებლებშიც დაემატა როგორც მე ვიცი რამდენიმე სასწავლებლებს დაემატა ფაკულტეტი მეღვინეობასთან დაკავშირებით და ახალგაზრდები არიან დაინტერესებულები რომ შეისწავლონ ეს სხვაგვარად არც უნდა იყოს ის რაც 8000 წლიანი ისტორია ჩვენ დროს არ უნდა დამთავრდეს პირიქით ჩვენ ხელი უნდა შევუწყოთ რომ ახალმა თაობამ ღვინის როგორც მოხმარება ასევე მისი ასე ვთქვათ პოპულარიზაცია და შემდეგ თაობებში გადაცემა უნდა შეძლოს. ნუ პირად მაგალითზე გეტყვით რომ მე ჩემი ორი მეგობარი ვაყენებთ ხოლმე და ყოველწლიურად უფრო ვაუმჯობესებთ ხარისხს და ძალიან მიხარია რომ ძილდაცლამდე შუაში როდის მოიტანე რა. შუაში მოიტანე უბრალოდ შენ ვარ აგებს ამიტომ სპეციალურად განვიხილე რომ არ დამერეკე. და დასასრულს კითხავთ რა მიხანს გაგრძელდება ეს პროექტი რა პერიოდს მოიცავს და დასასრულისკენ. ბატონი დავითი მოგახსენებთ ალბათ უფრო პროექტი 2014 წელს დავიწყეთ, წელსაც გრძელდება, გამომდინარე თვითონ ასე ვთქვათ, ადმინისტრაციული წესებიდან ის ამ წლის ბოლოს გაგრძელდება, წლის ბოლომდე გაგრძელდება, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ იმ წლევანდელი წლის შედეგებზე დაყრდნობით მომავალში ისევ საპროექტო განაცხადის საფუძველზე ასე ვთქვათ, მოგცემენ საშუალებას, რომ გაგრძელდეს შემდეგ წლებშიც. ყოველ შემთხვევაში ჩვენ იმედს ვიტოვებთ, რომ ეს ასე იქნება, იმიტომ რომ მას საკმაოდ კარგი გამოხმაურება და მნიშვნელობა აქვს როგორც საქართველოს ქვეყნის, ასე ქართველი ხალხისათვის. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, ბატონო მინდა გაგზავნებოთ ამ დამატება და ჩვენ არა, უბრალოდ ძალიან სასიამოვნოა ეს ერთ-ერთი ნაბიჯია იმისკენ, რომ ეს პროექტი კარგად მუშაობს. ჩვენ მზად რომ ყოველთვის გიმასპინძლოთ იმ შედეგებზე, იმ აღმოჩენებზე, რაც მოხდება შემდეგი პერიოდის განმავლობაში და ვისაუბროთ კიდევ უფრო ცალ. დიდი მადლობა. და თქვენთან ერთად ჩვენ მე და ია მაყურებელსაც უნდა დავამშვიდობოთ, იმიტომ რომ ჩვენი გადაცემისთვის განკუთვნილი საათნახევარი სამწუხაროდ ამოიწურა და გვინდა რომ ბედნიერი შაბათი კვირა გისურვოთ. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად წინ 3 საათიანი ლოცვა გვერდის, ასე რომ მოусმინოთ ერთად ლოცვას.